მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლები. რუსთავი ორი და კომედი გრუპი წარმოგიდგენთ ყველაზე სახალხო სახალისო შოუს გააცინე და მოიგე. აი აპლოდისმენტ აინგრა დარბაზი. არაც კაი. ვისაც სურვილი აქვს რომ მოხვდეს აი ამ სცენაზე, ამისთვის სამი გზა არსებობს. პირველი, გამოაგზავნოთ თქვენი მონაცემები ჩვენს ელექტრონულ მისამართზე გააცინე ძაღლუკა rustavi2.com. მეორე, დარეკეთ ჩვენს ტელეფონის ნომერზე, რომელიც მითითებულია თქვენს ტელეეკრანზე და მესამე მობრძანდი ჩვენს მისამართზე სანდრო ევლის 5A. იმედია დაიმახსოვრეთ და აი ამ სცენაზე აქ ჩვენ შევხვდებით. ახლა კი გადავიდეთ ჟიურის წევრებზე. ნიკოლოზ არაბიძე და ეკა აფშილავა გთხოვთ შემოდით მოდით ჰაიმასა აი სუეგრე როგორ ახართ როგორ თავად როგორ გიგითხოთ იცი რა კვდებოდი იყო ესეთი ეს იყო ვირუსები დადიოდა ქალაქში მოკვდი აღზდეკი და მოვედი იმიტომ რომ მე აქ უნდა მოვკვდე აი ამ სცენაზე რაყავილები მივაბრუნე უკან არა და რამდენი დახარჯე რამდენი მოასრებ კიდე მოხვალ შეგლა 20 ლარი ხავე და მე აღარ გექნება დასადები როგორ ახართ განწყობა რაღაცა არაჩვეულებრივი განწყობა როგორც ყოველთვის მზადვა რომ გასცემული მე ხომ ღიმილის დედოფალი ვარ შეხედე შენ მამოფალო ღიმილის რა სიტყვი მე რა ვიცი ცოტა მცივა და იმედია რომ შეხურდები ციცილი ძალიან კარგი დაიკავე თქვენი თხავის ავარძლები მე კი გადავა ფერზე ვიდგები როგორც ყოველთვის დასხედით ტრადიციულად ჩვენს მეგობარ ჯეიმს ბორდზე ასე შეარქვა ნიკოლოზ არაბიძემ და მეც ავიტაცე მომეწონა ჯეიმს ბორდი მონიტორი რომელიც ჩუაზეა გაყოფილი და აფიქსირებს ჟიურის წევრების სახეებს ღიმილი არ გამომეპარება არ არსებობს სამი ღილაკი ლურჯი თეთრი წითელი ლურჯი ნიშნავს რომ ერთი წუთი სათვალა დაიწყო თეთრი რომ სამწუხაროდ ამოიწურა ხოლო წითელი რომ გაგვეცინა და გადის ფულები ჩვენი სეიფიდან დავიწყოთ აძლევთ უფლებას თქვენ თუ არ სეიფში ამოწმე სეიფი ადგილზეა. მანამდე მოემზადები. დავიწყოთ. მაშასე. ჩვენი პირველი მონაწილე დათო კუტალაძე აპლოდისმენტები. სალამი დათოს. სალამი. როგორ ახალ ჩემო კარგო როგორ ახალ? მოგესალმებით ბატონ დავით. გამარჯობა. სასიამოვნოა რომ გეშტურეთ. გაიხარ. 22 წლის ბრძანდებით. დიახ. საცხოვრებელი ადგილი მაგას ნუ მკითხავ. რატომ? რატო და შენ არა მანა საფიჩხის სასაფლაოები გაგეგებოთ ალბათ კაროჩე ბირჟასთან შორი ახლოს რო შეიარო და ზაბროსთან თქვა რა მაგარია მიდეო გამოყოფს ვიღაცა და მე მითხარი ბიჭო რამეო თუ გასაგებია განათლება ჩვენ ადმეჩკა მაითოლოგიურზე ყველაზე მხიარული ადამიანი რომელსაც იცნობთ არაბიძე ვასო ხაკაძე გიბრიდია ახალი თქვენი გიბრიდია არაბიძე ვასო ხაკაძე არაბიძე და ვასო ხაკაძე გრამატიკაში არ მყავდა კაი ნიშნები არა უშავს. საყვარელი სიმღერა ახმელეზე ყველა წავა. კი, არის. ახალგაზრდა ბიჭს ახლა გამოცდილება თუ ქონდა სმის. არა, ისე ჯანზე კი ხარ. ჯვარი წერია. კი ბატონო, მე მოი დავიწყოთ ხო? არა? დედოფალმა თქვა, მამოფალი დაეწახმა და მათი ვეზირი კი თან ახმა. სანამ დავიწყებთ ტრადიციულად უნდა ახსნათ წესები, რომლებსაც დაემატა ახალი ინფორმაცია და ვახარებ ბარემერს. 5 წუთი გაქვს, პირველი წუთია 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარი, მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ შეგიძლიათ თანხა აიღო. წახვიდე, თუ დარჩები, მაგრამ ვერ გააცინებ, თანხას დაკარგავ. მაგრამ დღეს გამონაკლისია. სულ რომ მოიგო წააგო, შენ გადმოგეცემა საჩუქრად 2 ბილეთი 23-ში ყველას გახარებთ, ვიცი რომ ელოდებით, 23-ში და 24-ში მეგობრებო და ასევე 26-ში იქნება უზარმაზარი კონცერტი, ვანო შოუ და კომედი შოუ. რა თქმა უნდა, დიდი სიცილები გველოდება ფილარმონიაში და სულ რო წააგო, რასაც იმედი მაქვს ეგრე არ იქნება, 2 ბილეთი შენია. ახვალიცინებ, ასე რომ ყველას ესაჩუქარი ჩვენგან აი ესე გადაეცემა. ახლა კი ჩემი ტრადიციული შეკითხვა, შესავალი თუ პირდაპირ გლიჯო ამას მოშ. შესავალი, რა ისე და კაროჩე ქუთაისში ვიყავი ხოაზე ხარ ქუთაისში და ზბაგაცები მეუნება ანუ გაცდა მეგე და მომივიდა დარეყვა რა და წამოდიო კაროჩე ახან იმდენჯება ნამყოფი დაცვა შეჯემათი მელავალაგება უკვე და რაგვარც იქ და მეღირსას იმუდა ჩამევედი დავთვერით იმ ღამეს და წამევედი დავაი გოუში აჰა კაროჩე სადგურზე გეძრო ბიჭო ენაბლუ ხოაზე ხარ და თო უქნია მარშრუტკას ხელი გააღო კარები და დაარტყა პერებო იმ ხოაზე ხარ და ბიძია ამ ამბროლაუში წამიყვანეო და გახედა იმან არ შემჭამო ბიძია და იმაზე კი წაგიყვანო
ჩავჯექით ახლა მარშრუტში და მაგარი ბედი მაქსიმუმ უცი ძღოლს და გეეთრო ძღოლი დალტონიკი და თალფეხა ხოაზე ხარ რა ასე ეტო ბიჭო რულზე ფეხი ხოაზე ხარ და ატყა მიცა გას და მიცემაზე გამახსენდა სიმონ წარუმატებელი დღის მერე დაბრუნდება მეძავი სახში და დედამისი უნდა აუ დეგეხვერწები საჭმელი მაჭამი თუ რა დღეს მთელი დღე პირში არაფერი ნდობიაო გაბოლი მაგრიჩმა მამა უდავრიდა და დაკითხვაზე აღერა უკნიდან ბეტმენი მეგონაო короче ნიკოლას გაგეღიმა მე როგორ სერიოზულად ჩაუჯექი სერიოზულად იჯდა და ბოლოს ჩაერია არა და იმედი მქონდა გამიცინეს ყავს ჯერ სადახარ ჯერ 50 ლარი შენია მომილოცავს წინა სილარია ვაგრძელებთ რა შესავალი თუ ჩავთო შესავალი ანუ ავდივარ მარშრუტში და გეცნო ჩემი ბოშობის მაგაც რა ერთად მოვდივარ მაგრამ ორი თვია ორი თვე რა ხო გაი სამი თვია განმევიდა თბილისში სასწავლებლად რაღაცა და აი ჩართეთ რო ნაუდა აშოვი ძამია რა ვახარ თქვა ბიჭო თავი და ქებისეს კეს ნუ კაროჩე ყავისუნი მეცა მაგრამ ბოლომდე ახლა ეჭვი მაინც არ მეპარება მაგაში და არ მეკითხა არა მიშთა შენ როგორ ხარ როგორ ხარ რა ვარ მივხვდი და ვარქე ბიჭოს მაგაცი ხოაზე რავი რავარი ამიდებიაო ბიჭო ქუთაისშიო მაგაცე რა ბიჭო ქუთაისში ნაირი სიცხეებიო მზეს სოლი ბენდენი დამევიდაო სიმონა გახედა და მაგრა არიო ბიჭო კაროჩე ქუთაისშიო აღდომარ დღეს მე უთხარი ხვის გულზე იმდენი გვინდა და ვასხი მიცვალებული ამოტივდი და თქვა ხოაზე ხარ და გამომხედა თბილისელმა და თბილისშიო კაროჩე იმისანაცვლებიაო უტრები კაროჩე კუგია და მერია შევიდენ სასაფლაო გადაგვიხურეო ხოაზე ხარ და აბა სასაფლაოზე გამახსენა სიმონ საჭმელი ვჭამ ხოაზე ხარ და კაროჩე დედა ჩემი გევიდა ლობიო საკეთებს და სადილად სალათა მიდევს რა წინ ხოაზე ხარ და თოხლავ ახლა სალათას და წამოდგა ბროკოლი ფეხზე ხოაზე ხარ და მე ხევარო ბროკოლი ამბობს სიმო წამოდგე მამდროს ნიგოს ფეხზე მაშინ მე ტვინი ვარო ხოაზე ხარ და სოკომ გადაიჯვარინა ხილები და აუ მე ამ თამაშ ვერ ვიტანო რითი ერთობი ამბოსტნეულები აი დედა ახალგაზრდა მოსწავლე ხარ რითი უნდა გაერთო ხა სხვა კარგი 100 ლარი შენია წინ 200 ლარია აი დავაი გავაგზავნებთ ჩავთო ოუშვი აჰა კაროჩე ზონიდან გამოგვივიდა ძმაკაცი და რაბერას ხდება ხა ევიყვანეთ ეგლესიაში ხოაზე ხარ და მამაო მზიარები რომ სეფის გვერი გაუწოდა და მაგახედა და არ მინდა ბრა ნაჭამი ვარო კაროჩე ფინანს ხო რა ხდება უბანშიო სიახლეები რა არისო უბანშიო სიახლეები რა ვიცი ბიჭო ბაგრანის ბოში შეეძინაო მეო რა ვერე ბიჭო მაგრამ ხელა და ბოში ხელა დაება და ჭიპლანი ბარგაკი გადაჭრება ზივალა რა თქინდაო ტანად გია დიდვარა სამშობიაროში რო ვაკითხეთ მისავლს და დედამისი ფეხი დებერებოდა სხვა რა შობიო ფინანსურად რა ვახარო ზივალა ამ ხალხზე ცხენის ფული არ მქონდა და მარტო მათახი ვიყიდე ხოზე ხარ და რა ვიცი შენ რა შობი თქვა მე ჩემი საფულე ხალხს მაგონებს ხალხს რა ბოჯო რო გავხსი ცრებლები მომდისო და ცრებლებზე გამახსენა სიმონ ჩემი ცოლი ისე სიმპათიურ გასთან შეების არის ვაცადე რაშოვი მე უთხარი აუ 47 48 მაგარია სიტუაცია ბიბლიკოს იდე კაი გადაითვალე თუ მე 25 მეგონა ძალიან მაგრამ დათვალა კარგია გადავრჩით 47-48-ზე გადავრჩით 200 ლარი შენია წინ არის 400 ლარი აბა დაფიქრდი კარგად გოუში გაცა ჩავთო 3-2-1 კაროჩე და მარშრუტში ვზივარ და უკნიდან ხმა მესმის კაროჩე მეგრელი უნება ქუთაისზე ძამიაო ჩემი ცოლიო ვიღაცასთან ღალატობსო და წამოდგება ქუთაისელი და მე ვიღაცა ვარ შენთვისო კაროჩე ხო კაროჩე ამაზე გაგონებაზე წინარიგებში ვიღაცას გეეკუა გეიგე და ცოლმა გააჩერა მანქანა და მოტრიალდა რომელი იყო ბიჭო და წამეიცია ფეხზე სერგია ხოაზე ხარ და მე ვიყავი მეო და გამოხდა ამერი ბრა სახურ მაგარისუნი აქვს და კაროჩე ამაზე დაგრუსული ადგა და ჩართო მუსიკები და სიმღერებზე გამახსენდა დები იშხნებს კაროჩე როკი ვასებია ძალიან მაგრა ხოაზე ხარ და ანუ რეპეტიციაზე ერთი ხოაზე ხარ უკრავს მეორე კაროჩე ამ დესამე აღახერდა შემოვარდი მოთხო და გოგუებო დედი კომოდისო და დადგემენ და ყოველი წვეულებაზე ხო და აი მარშრუტში არ გეეცრო ბიჭო მევალე ხო და გავხედი ახლა მევალეს და რა შენ ხარ დაგვიწყებიო ბიჭო შემი 300 დოლარი რო გმართესო და არა მე უთხარი პირობას გადაძლევ სიკვდილის ბოლომდე მე მასწავლება თქვა დაგეთვალა 59 რა იცი რა ხდებოდა რა ცუდია ისე გაირბინა ერთმა წუთმა თითქოს 1 წუთი ყოფილა არა და რა კარგად მიდიოდა არა მართლა კარგად მივდიოდით კაროჩე ახლა ბოლომდე მაშუკავეთ ეგ იმდენი წერე სკოლაში არ მიდი შეგიძლია რა მაგალითად მაგაზე მიდი ხოლა
თბილისელი გარმანჩი კი ქუთაისში გვაზე ხარ. დადის ახას გვაზე ხარ. ამისან არაფერი მინახია თო. ჯიბიდან მომპარავ კაც საფულე რაფერ მომპარემ არა. იცი რა მიგვი თვალებიდან სათვალე რაფერ მომპარე ესა გამეულის ქუთაისელი გევიგე ზამი მომალა ცი რა დოკა მას ხელა საზამთროს მომპარენ თო. გადავწე საჭიდარი, გადავწე. ვერა რო ფული ვერ მოიგე. ვერა. სამაგიეროდ შესანიშნავი საჩუქარი მიიღო. ბატონო დაესწრა კონსერვი. დადი ბატონო, ბატონო, მოკლედ ძალიან ხიარული თამაში იყო, შეგვიძლია არ დაწდეს. აი ეს აპლოდისმენტები შენი. აბა გარანტია. დავაგერავი ნერვიულობას არ უაბრალებ, ეგ არაფერი თავარია ბოქში იყო ჯანმრთელად. ნინი ყველაზე მაგარი ადამიანი ხარ თემის ოფიოში და რა ვიცი მოგესალმებით სუყარა ჩემ უბანს აკრასკოს ჩაგეხუტები და შემოგვევლები მე კიდე დავბრუნდები ესეც ასე პირველი ჯერჯერობით სამწუხაროდ ვერ მოიგო დავითვა თუმცა გული დამწყდა ნუ აქ იყო რაღაცეები ეხა ეთყობოდა რომ იმუშავა და რაღაცები გააკეთა თუმცა ეს იყო ძალიან ბევრი ამ ისტორიიდან იყო ანეკდოტი ცნობილი ნუ შეფუთული იყო რაღაც სხვა იმით მაგრამ რა ვიცი ჩემი აზრით ვერ გაგაუცებთ თქვენ ბოდიში ვერ გაგაუცებთ ანეკდოტებით გვაპატიეთ თქვენი ანეკდოტები თუმცა ძალიან საინტერესო ადამიანი იყო ეს სახე მანახე გაოცებული ანეკდოტზე რა აი მე მოვკვდე თუ მე თუ გიდა აი არ არის პრობლემა ნახოთ ახ შემდეგი მონაწილე თუ მოახერხებს ამას უბრალოდ მონაწილეები ლიკა ვეზდანი და მირანდა აფრასიძე აპლოდისმენტები მოგერება გამარჯობა ვეზდანი სვანური გვარი ვეზდანი აიმე ვეზდანი მოგესა მირანდა რომელია? შესაბამისად? ლიკა. ეგეც გამოცანა. ლიულა. ლიულა. ლიკა ლიულა. ესე იგი ლიულას უწერია ესეთი რაღაცა, რასაცა გასცემ შენია, რაც არა ვაფშე შენია. ნიკუშ, რამდენი გვაქვს აქ? არის რა გვაქვს დღეს სუდი. სუდი არის. ესე იგი აკეთებს გადავხედეთ მირანდას შევსებული აქ აკეთა საკმაოდ ლიკა საკმაოდ სიტყვა ძუნწი არის ანკეტაში საყვარელი სიმღერა ყველაზე ძვირფასი საქმიანობა ესე აფერი არ წერია ყველაზე მხიარული ადამიანი რომელსაც იცნობთ შენზე არ დაწერეს არაფერი ხო? სვანური ანდაზე რა ხო ეს ანდაზა მინდოდა მეკითხა რა აბა გითხარი როგორ არის თარგმანი ძალიან სასაცილო ხო და ჯერ გითხარი ისე და მე გითხარ თარგმანი ხუხს როკ მენშკოპინ ტყილ ხარენაი მაგეჯის ხაკიჩუნა ანუ ბუსკონიაო რბილი ბუმბული და ყველა იმას აცლიდაო ბუმბული ეკას ყოდა ძალიან ბილი ბუმბული ვისაც აქ იმას პუტავდა ყველაო რა ამან დასაში რა ვერ გაიგე კარგი რა ვიცი წარმატებები უსურვოთ ამ დუეტს დუეტს უსურვო წარმატებები გვაძლევთ უფლებას რომ ჩართოთ დრო თუ შეკითხვები გაქვთ კიდევ გოგოები არ არიან მზად მზად ხომ ჯერ დრო არა ჯერ დრო შესავალი ისმენთ გოგოებო წესები ხო ვიცით თავარია წესები ვიცით აბა ესე იგი 9-ს იქით ცხოვრობს დევი და 9-ს ჩაგვერთა დრო 9-ს სვაპარი იყო და იყო ჩააგერთოთ დრო რატო კარგავთ 9-ს აქეთ ცხოვრობს 3 ძმა და ამ ძმებს აქვთ ხეხილის ბაღები რა და ამ დევსაც უყვარს ეს ხილი და ჩართეთ რომ აი ერთ დღესაც გაიგუწებს ეს დევი და მოუნდება ხილი და გადაივლის 1 მთას 2 მთას 3 მთას 4 მთას კარგად განასახიერა მოქმედება რომ დაიწყო და დაიწყეს ძალიან მაგარია კარგია 50 ვარი თქვენია გოგოებო აქ ძელებთ პირდაპირ 3 2 1 5 მთას 6 მთას 7 მთას 8 მთას 9 მთას მივადახე დავიღუპე გაიცნდა თუ და თები მორჩა ჯე ვენახთან მიდის უკან გზაზე წარმოიდგინე ხო უნდა გადაიაროს ეს წყალთა ის დავიღუპე კარგია გოგოებო ასილანი თქვენია ჯერ შუაშიც არ ხარ ზღაპრის ეკა დაწყნარდი 3 ძმა
სამი ძმა ჯერ იმათ რო გაიცნო მე ნაყეშე. სად დავიღუპეთ? მომემზადოთ, ვაგრძელებთ ხო? კი, ვაგრძელებთ. 3 2 1 ნუ მიირთმევ სამ ხილს და დაყრის ნარჩენებს და წავა უკან გადაივლის 1-2-3 4-5-6-7-8-9-10 და წავა დაწובה დაიძინებს. დაწובה დაიძინებს და მეორე დღესაც გაიგუძებს და ადგება და კიდე მოუნდება ხილი და გადაივლის ისე 1-2-3-4-5-6-7-8 უკან ნერვებზე მოქმედებდა. თვითონ ერთობლივად ესე 1 კილო ვაშლი დამიჯდა 200 ლარი უკვე რა. აი მე კარგია. 200 ლარი თქვენია გოგოებო, მთების რა დაამთავრებს, მთების მეტი რა არის. ვაგრძელებთ ხო? არა, ატყობთ რომ ეკას უკვე მთებზე ვეღარ. ხო. 3 2 1 ხო და გაიგუძებს ერთ დღესაც ეს დევით კიდე და გადაივლის ისევ 1-2-3 4-5-6-7 და 8-9-10 და მივა და შეჭამს ისევ ნარჩენებს დაყრის და ძმები უკვე გაბრაზდებიან რომ რა წესია. და შეახსენა ძმები გაბრაზდებიან. ძმები გაბრაზდებიან. აი მე დედა რა ხდება? 400 ლარი გაქვს. თქვენია 400 ლარიც ბილეთებიც ხო თქვენია თქვენ. წინ 1000 ლარია. ვაგრძელებთ. 3 2 და 1 ხო და ამ ძმებმა ჭამსო, მაგრამ ნარჩენებს რო გვიყრის ეს რა წესიაო და ადგებიან და გადაივლიან 1-2-3-4-5-6-7-8-9-10 და მიადგებიან დევს და გაგვიძებენ ეტყვიან რა არისო დევო, რა წესიაო? ჭამო, კაიო, მაგრამ მე ნარჩენებს რო გვიყრი ეს რა წესიაო და დევი ეტყვის ბოდიშიო. ეგ მე უნდა მეთქვა. სიტუაცია გასვენებაში. ვაიმე, საწყალი რა მოვიდა. მოკვდა. ვაიმე, საწყალი რა მოკლა. ინფრაქტო. კიდე რა ქვია, აკლები. არა, აკლები. ანუ ზოოპარკში მივა გოგონა და დაიწყო. რა საყვარელია, რა ლამაზია აკლებია, რა საყვარელი. მოდი სროთ. ერთი წუთი გოდიშია. არა, ფიზლები არიან, გეგიცე. მართლა ფიზლები არიან. რა ვიცი, აკლემი მე გამეცინებოდა აკლემზე. სელფი აკლემთან. აი 400 ლარზე რატო არ შეწყვიტეთ თამაში შეიძლება რო გკითხოთ? არა, მოდი სხვანაირად დასშეკითხო 400 ლარამდე როგორ მიხვედი? რო შეგეწყვიტა და ისე დაგეცხოვრიმე დევი. სხვათა შორის მეც მინდოდა მეთქვა უბრალოდ თავი შევიკავე რატომღაც იმიტომ რომ მე მომეწონა ეს ფსიქოდელია და მინდოდა არ დამთავრებულიყო არასოდეს. მე მეცინება ესეთი ძალიან. აი ძალიან მეცინება ესეთი უმოც. გოგონებო, სამწუხაროდ 400 ლარი ვერ მოიგეთ, მაგრამ ნიკოლოზ და ეკას საჩუქარი აქვს თქვენთვის. გადავცეთ გოგონებს ბილეთები, იარმონის ბილეთები, ბანოსა და კომედი შოუს კონცერტებზე საახალწლოზე. ორი ბილეთი, აი ესე. ეს თქვენ საზეიმო. გული არ დაგწეთ, ესეც კარგი საჩუქარია დამეთანხმებით. ეს აპლოდისმენტები თქვენ, მადლობა. რაღაცნაირად გული დაგვწდა რომ ვერ მოვიგეთ, მაგრამ არაუშავს, ნუ მაინც კარგი იყო, რაღაც ინერვიულეთ, მაგრამ მაინც კარგი იყო. ნახოთ შემდეგი მონაწილე რას იზავს. რუსუდან ბერძენიშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა ქალბატონო რუსუდან. გამარჯობა, hello show. გამარჯობა ქალბატონო რუსუდან. არა ჩვეულებრივი ხო? მადლობა რომ გვესტუმრეთ. კოჯორიდან მზანდებით, ხო? დიახ, გენაცვალე კოჯორიდან, წარმოშობა გურიიდან. ყველაზე მხიარული ადამიანი, რომლებსაც იცნობთ, მაგას რა თქმა თქვა, თქვენი შოუს თელი დასტა. დასტა. ასე დავწერე და ლექსები წერა ყვარებია ძალიან. დიახ, ძალიან. სავარაუდოდ დღესაც რაღაც ესეთი გვექნება. დიახ, აუცილებლად ყველა მწყარი ჩემი არის ბატონო ნიკა. საინტერესოა. რა ვიცი, წარმატებები მინდა გისურვოთ და იმედია
კარგი თამაში. მეგობრიანად სარფიანი, შემოსავლიანი. გალბატონო რუსუდან, წესები ვიცით? დიახ. შესავალი თუ პირდაპირ ჩავთვით რომ? პირდაპირ ჩავთვით. წარმატებებს გისურვებთ. 3, 2, 1. ღიმილ დავდივარ და გულით შოუს დავატარებ. შოუს ფულებს და მის ბიჭებს ნიავსაც კი არ ვაკარებ. ყველა მჯიღის ცემა მესმის. ვიცი გიო მე რაც მელის, ვიტირო თუ გავიცინო ვერ გავიგე ვერაფერი. შვილებს ზღვენებს წაუღებ და ჩანთები და კალათებით სახლში ვეშებს შევიძენ და კრესლოში მოვკალათები. აქ მოვედი შინაური, არ გეკონო. ედეგი. იმდენი ჩამონათვალი გაქვთ, მე მგონი სხვაგან გონიათ რომ მოხმედით. სხვაგან მაქსიმალური თანხარი 1000 ლარი და ვეშები ვეში ბარგი ავეჯი. მანქანა დაკლებათ. ჩამონათვალზე, იმხელა ჩამონათვალი იყოს, სია არ დამთავრდა რომ მე მაპატია. 50 ლარი თქვენია. წინა სილარია ვაგრძელებთ. 3, 2, ბოლო კუპლეტი და ხომ. ჩავთეთ. აქ მოვედი შინაური, არ გეგონოთ ვინმე უცხო. თუ წავაგე, გარეთ გიხმობთ, 5 წუთი ჩავიცუცქოთ. აი არ მოხდება დღეს. ენაბლუ ბავში ლოგოპედთან. თქვი აბა ბრუციანი, ბუციანი. აბა თქვი ელვა ჭექა თქვი, თელვა ჯეკნა. აბა თქვი ჩემი ქუჩა, ჩემი ჩუჩა. თქვი გაჭყიტინება, გაჭხლიტინება. თქვი ლეკები, ლეკვები. თქვი აბა ფანჯარა. თქვი ჭყინტი, ჭყვინტი. თქვი აბა მზიკო, სიკო. თქვი შვილო ლოყა, ოყნა. თქვი აბა ცალცალი, წანწალი. თქვი მიცა, თქვი ცოლი, სოლი. თქვი ბიჭო ტანკი, ტრანკი. თქვი ბუშტი, მუშტი. თქვი აბა ჯაჭვი, აჯვი. ეკას გაეღიმა. ასე გაგრძელდა ეს სტუმრობა ექიმთან, მანამ სანამ არ მოიწურა ქართული ლექსიკონი. დედა რამდენი იყო? ეკას გაეღიმა. 100 ლარი თქვენია. ვაგრძელებთ თამაშს. ვაგრძელებთ. აბა 3, 2, 1. ბრუციანი ქალბატონი. ლექსი რუსუდან ბერძენიშვილისა. ბრუციანსა ქალბატონსა წან წელკავმა გაუარა. არაბიძე შეეშინდა გვერდი შისი ჩაუარა. უთხრა წადი აქედან და გაიკეთე ნემსებიო, მე შენ ფული არ გაჩუქო, არა გიდგეს გვერდებიო. ეშმაკს გავდა ეს ქალი და ყველა იწეს პირჯვარსაო. აწ ვერ მოხვალ ამ შოუში, არ გაგიღებ ჭიშკარსაო. წავიდა თვალის ტრიალით. წალასლას და ექსაწყალი. არაბიძესთან ბრუციანს როდის გასვლია მართალი? სუდი წარმოდგენა აქვს. ბრუცელებს არაბიძესთან ბრუციანს როდის გასვლია მართალი? 200 ლარი თქვენი ანდაზა მშვენიერია. ნახე რა გავრით მე, მეც გადმოვერთი აქეთ პოეზიაში. წინ 400 ლარია. იგენას. ავაგრძელოთ? დავამთავრეთ კიდევ. კი. კარგი ბატონო, 3, 2, 1. ამ შოუს რომ უყურებდი, მომეწონა ქალებიო, იცინეს და თქვენს გაცინეს და ისტუმრეს ვალებიო, კაღამ გული დამიხეთქეს, გადმოუკარკლე თვალებიო, ცრემლად ვიქცეს, გამახსენდა ჩემს ოჯახის ვალებიო, ამოვყარე ყველა დარდი, მუჭა ვიქნიეო შოუს გემო როგორც მწვადი. ეხლა თქვენთან ვიწვნიეო, მაღლა ავწევს შოუს პრესტის თუ ჩემი და თუ სხვისიო, წავალ სახლში და ჩემს ვალებს ფიშტოსავით მოვისვრიო, ჩემს მეზობლებს თქვენკენ დავზრავ, როგორც ქალი ლამაზ ფოთლებს, ყველა მოვა დაჩქვენს სეიფს, ფულიანად აორთქლებს. თითუ ეგრავქენი, არ დაგისკდეთ გულებიო, ისე ხუბრო მომეჩვენა მამიჩემის ფულებიო, კაცმა საქმით გზად წასულმა. მე ძალიან მომეწონა სეიფს. აი ძალიან მომეწონა მე პირადად. მე გამეღიმა შეშინებისგან გაგეღიმა. შიშისგან. შიშმა და ღიმილმა ერთად მოიტანა 400 ლარი. გილოცავთ?
აბა, ეხა დავფიქრდეთ 400 ლარი არ არის ესეთი თანხა რომ დაკარგვად ღირდეს. არც ერთი თანხა არ არის ეგეთი, მაგრამ 400 განსაკუთრებით. მაგრამ 1000 ლარიც გვაქვს წინ. რას ვშვებით? ვაგელახსაც უთრო. წვიტავ კიო. რას წვიტავ? თამარს რატო? იქნებ გავაგზავნო. თავში აფრიკა, შეუწვიტავ. დაწურებული ხარ. გამოფრინდეს 400 ლარი და 2 ბილეთი საჩუქრად. გამოფრინდეს. იბძანდით კალოტორუსთან გამოვარდით უცნელი თანხა. ეხა დაითვალე და გადაეცი. აი ეს. ეს 2 ბილეთიც ჩვენს. ესეც ველოდი, ეს კი ბატონო. არუშოს კონცერტზე შეგიძლიათ მოსწოროთ. იხალისოთ. ჩვენ 2 ბილეთი. 23. არში 2 საფუა, ბატონო 2 სახში დარჩება. 2 ფული გაგატანეთ და. დაიხალე, დიდი მადლობა. შესანიშნავი შოუა, ძალიან ემოციური, ძალიან საყვარელი. პირველად განვიცდიდი, მაგრამ თურმე არაფერი ყოფილა დასასრული. შესანიშნავი არის, მოგძალდით. თქვენს გაიცინეთ, ისინი წაცინეთ და მოიგეთ, ძვირფასი. შემდეგი მონაწილე. აკაკი ჩერნობაევი, აპლოდისმენტები. გამარჯობა, აკაკი. რამდენი წლის? 13. შეგდე რა მამაცი ბიჭია. მაგარი ბიჭი ხარ. აკაკი არის ადამიანი 13 წლის საცხოვრებელი ადგილი რუსთავიდან ხარ. დიახ. ძალიან კარგი. განათლება ეზოს მოსწავლე. ჰაჰა. კი გეტყობა ცხვირზე. საქმიანობა ეზოში ხეტიანი. ჩემი ბავშვობა მახსენდება. საყვარელი სიმღერა არის მაგარი, უმინია გალავა ბალით. რომელი სიმღერა? რომელია? შეიძლება. აბა წაგვიღიღინე თუ იცი ეს სიმღერა? რომელი აკაკი? აი, რუსულია. რუსულია. ნუ მივხვდი უმინია გალავა ბალიტო. რუსულია? უმინია გალავა. არა მგონი ეგეთი იყო. არ არის ხო ეგეთი? უმინია გალავა ბალით, ეგეთ ხო არ არის? არა, მაშინ ვერ მივხვდი. მაშინ ვერ მივხვდი. კაი, არა უშავს, კარგია. ყველაზე ხერული ადამიანი, არავიძენიკაო, ამბობს. რა გენავლება? ადამიანი, რა გენავლება რა? საყვარელი ადაზე უწერია ძალიან მაგრად. კარგი შვილი დედის ვარდის გულიაო. ნუ მარტო მე გავიგე ალბათ თან დაჟაგეთ თუ დაწერია და არა უშო. არა, მე ძალიან შესაბამისად მე ძალიან მომეწონა ეგ. აკაკი ხო არ ნერვიულობ? ცოტა. ცოტას არა უშო, ცოტას მეც კი ნერვიულობ. რაგან ერვიულობს, ეს ყველაფერი ხუთიანზეა. დავიწყოთ? მოდი აბა ნახოთ, მე მგონი აკაკის წარმატება მინდა გისურვო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გავამხნევოთ. აბონის აკაკი. აკაკი. პირდაპირ ჩართო თუ შესავალი? ჩართო. მოემზადე 3 2 და 1. სვანი იყიდის მომგებიალოს და თავსახურზე აწერია კიდევსაც. დაახურავს ახთის. წამუხტანი კალომივიძეზე, იძრონი ფხავი გაფინა მზეზე. სვანი მიდის გზაზე და შეხვდება კახელი და კახელს აქ ბარი თან და სად იყავიო სვანი შეეკითხება და სიდედრე დამარხეო და ბარი სისხლიანი რატომ არსო სამჯერ წამომიხტაო. რა ბოროტი ანეკდოტია. რა ნიკოლოზ, იცოდი, ვიცით რომ იცოდი. ვიცით რომ იცოდი. მე მეკითხე. 50 ლარი შენია, მომილოცავს. წინა სილარია. ვაგრძელებთ. აბა შენიცი 3 2 1. არ გადავარდე უკან არ გამიხეთქო გული. დაბოლილი კატა. კატამ თქვა, ვაი დედაო, ჩემზე კარგად აკეთებენ კატასო. არა, პირველად მოვისმინე დაბოლილი კატა როგორ კნავის თუ ხიზელი იცი როგორია, ხო? ხიზელი იცი. ძალიან მაგარი იყო ეს ყველაფერი, ძალიან მაგარი. 100 ლარი შენი. წვეთ. ვაიმე, მაგარი წვეთ და ძალიან ცივი სახით მითხრა, წვეთ. არა, 100 ლარი დათორებული წვეთ. იქნებ 200. ისე რომ წაგვიკითხო? აბა, რა ქონდა? რამე ერთი ცალი ისეთი გამორჩეული.
სვანის მამას ინფარქტი დაარტყავს და სოფლის თავიდან ხანჯლით გამოვარდება. შეეკითხებიან, რა მოხდაო და მამა ჩემს ინფარქტმა დაარტყა და იმას ვეძებო. აჰა, შემდეგი. ეგ იცოდა. შემდეგი. სვანი მაღაზიაში შევა და ეკითხავს, აქ ნასკები იყიდებაო? კიო და აბასუნი რატომ არ დგასო? რაიც არ იცოდი? როგორ არ ვიცოდი? როგორ არის როგორ გასკადრება. რასა, როგორ ძირითადად ამ მიმართულებით არის წასული. აქეთ მოწონს, მაგრამ ეს დაბოლილი კატა ქონდა კაროლოს დატოვებული. მოდი აქ მოდი ჩემთან ნომერ. რამე გეგმაში. აიღო სეიფი 100 ლარი გადაცემ და ბილეთები ყმაწვილს. უბრალოდ კი, ხო? ეს 100 ლარი გავდივთი. ორი ბილეთი. სტოპ. ესდე. ეს ორი ბილეთი შენ. ამ კონცერტებზე აგიჩიხარ. ედი მადლობა. ძალიან კარგი გადაცემაა. მოვედი, ვითამაშე და მოვიდე. თქვენც მოგზავნით, ვითამაშეთ და მოიდეთ. ბოლო მონაწილე დღევანდელ გადაცემაში, ბოლო მონაწილე ლევან ხუხუა. აპლოდისმენტები. გამარჯობა ლევან. გამარჯობა. გამარჯობა ბატონ ლევან. მოგესალმებით. სასიამოვნოა რომ გესტუმრეთ. თბილისში ცხოვრობთ, განათლება კომპიუტერები. ანუ Windows-ის გადაყენება და ესენი ყველაფერი და რაღაცები ვიცი ახლა. არ დამეკარხოს ან ყველაზე ხიარული ადამიანი რომელსაც იცნო, ჩემი მეგობარი ირაკლი. დიახ. რა გძნობაშე რო არ წერი ხარ? მაგრამ დამცირე. ირაკლი ესე იგი ჰუმორის ცნობა აქვს ირაკლის და ხიარული ადამიანი ძალიან. იმედია შენც ირაკლის გაუწევ ისეთ მეგობრობას, რომ თავის დროზე როცა ნახოთ. საწეროს რომ ყველაზე ხიარული ადამიანი ხარ შენ. რავი, წარმატება უსურვოთ ამ ადამიანს ქალბატონო ეკა. საქართველოს ეკა. თქვენ ხო არ გაქვთ რაიმე პრეტენზია და შეკითხვა? არანაირი. არ დავიწყოთ. დედოფალმას თქვა არანაერიო. ლევან, წესები ვიცით? შესავალი თუ დრო ჩავთ? სამი, მოემზადოთ. 2 და 1. პირველი ხუმრობა ისეთი ცოცორობაა, პირდაპირ მეორე დავიწყებ. ჩემ შეყვარებული სიმხელა ულვაში ქონდა კარაქიან პურს უკვე ღმაჭამდა. რო დავიბადე ექიმას პირველი ხუმრობა სასაცილო იყო რა. პირველი ხუმრობა არ იყო. ხო, მაგრამ ხო, აქ როზე ყველაფერზე თუ ვიცინეთ, ეგრე კი არ შეიძლება. ეგრე დავიღუპები čo, ყველაფერს თუ ვიცინეთ, ეგრე არ შეიძლება. კარაქიანი პური უკუღმან ამაგარი სანახავი. ხო არა, უკუღმან რო აქ რო გეცხობა კარაქი ვარ. მე ჩემებურად ჩავწვდი მაინც. კარგი, 50 ვარ შენი. შეკიდე სხვანაირად დაინახე. ამან დაინახე რომ განზე ჭამური. ესე რო ჩავ. კარგია. 50 ლარი გაქვს. წინ არს 100 ლარი. ვაგრძელებთ. მოვემზადოთ 3. იქვე 2, იქვე 1. რომ დავიბადე ექიმად ხვიზე მომკიდა ხელი და ბიჭიო, დაიწყო ეს. ლარის კურსი ისე თამაშობს, მალე საქართველოს ნაკრებში გამოიძახებენ. ტიპი ისეთი დაბალი იყო, თავი ტრაკის სუნი აწუხებდა. გუშინ იმდენი სემისკავ ჭამეთელი ღამე ცხვირიდან ზეთი მდიოდა. აქ თუ ვერაფერი აიმე ხუმრობაზე ვარ ახლა ჯერ კიდე. ანუ გაცინება მე უხერხო. ხო არა. ხო, ნუ 100 ლარი შენია, 100 ლარი შენია, წინ 200 ლარია. ვაგრძელებთ. 3, 2, 1. აქ თუ ვერაფერი მოვიგე წავალ საკალბასეს მაინც ჩავბარდები. მის ზესტაფონი იმიტომ არ იყო მის საქართველოს კონკურსზე, ბიძამისის 40 არ იყო გასული და პირ გაუპარსავი ხომ არ მივიდოდა, წავიდოდა. პრეზიდენტს ბაბუა გარდაეცვალა და ქვის მაგივრად ვეტო დაადეს. შაქარი ისე გაძვიდა ერთი ტკბილის სიტყვა 2 და 80 ხის. გეიპეშნიკი გოგო ისეთი მახინჯი იყო საგანმა. ვაიმე დედა. კარგი იყო გეიპეშნიკი. გეიპეშნიკი. სასწაულია. დაუფიქრეთ რა კარგია ეს ყველაფერი. გეიპეშნიკი. რაგინა იცინე შენ.
ცოტაც და ჩავბჟირდებოდი, მაგრამ დროზე მოვედი გონს. კარგია. 200 ლარი? 200 ლარი უკვე. თვალსაჩინო. წინ უკვე ორჯერ 200-ია, 400 ლარია. ვაგრძელებთ. მოებზადოთ 3, 2 და 1. თუ იცით რატომ არის საჯდომი ვერტიკალური გაყოფილი? არა და არა ჰორიზონტალური, იმიტომ რომ ყოველი სირბილის დროს ტრაკით ტაში რომ არ დაუკრას. მოლა დილით ისე ადრე დაიყვირა, ალახმა ლოგინდა ბალიში ესროლა. აშვები დამაძინეო რა. ნარკომანი ზის მაგარ კაიფში უცებ მივა. რაზე? ბიჭო, რომ ეკითხულოს და რა ბორციკოს. აი ეს ნერვიულობა მაქვს რა, ეს ნერვიულობა. რაღა ნერვიულობა 400 ლარი მოიგე, მეტი რაღა ნერვიულობა. ესე მანერვიულობა ყოველდღე 1-3-ჯერ. 400 ერთხელ თუნდაც 400 ლარი აქვს. შვენიერია, წინ 1000 ლარი გაქვს. ეხა კარგად დაფიქრდი. რატო იქნება არის რამე? არა რაღაც ცოტა ღანძეც. ჯერ რა დატია ამდენი წელზე? მაგისტრის საკიაბულცმეტებია მაგრამ. ეს ერთი მაქვს ეხლა და ის ერთიც რო არ გამეცინოს ეხლა მაინც არ მინდა ეხლა. არა, ეგეც. შენ არა, ჩვენ და გაგვეცინო. კი ბატონო. ანუ გადავწყვიტეთ 400 ლარი, ალბათ იმ ხურობას ისე წაგვიკითხავ? წაგიკითხავ. 400 ლარი შენია, ისე წაგიკითხავ. სტადიონზე როიარო, ჩემი ფანები ახლა მოვიდეთ, ჩემი ფანები, გენაცვალეთ ყველას. ყველა, ანუ ექსექსუალზე გახდება ყველაფერი, 400 ლარი. აბა, წაიკითხე ერთი რა ხუმრობა იყო. ნარკომანი ზის მაგარ კაიფში უცებ უცხო მამაკაცი და ეკითხება. ბოდიში ძმა აქ ბლუების სკოლა სად არის? და რად გინდა ძმა შენ სკოლა იქ რა უნდა გასწავლო? ისედაც მაგრად უკიდებ. ეგ იყო? გადავეცი 400 ლარი. ეს იყო ძალიან მაგარი. აუ, კარგი. კარგი იყო, რაც კარგი იყო 400 ლარი. 400 ლარი და 2 ბილეთი. აბა, 2 ბილეთი დარჩა. აი, აკაკი აპლოდისმენტები დაუშვი. იოცავ. ძალიან კარგი. მადლობა ყველას რომ მე 400 ლარი მოვიგე. ყველა მიიღეთ მონაწილეობა გააცინდა მოიგეში და ყველას გისურვებ წარმატებას. მე ყველაფერი კარგი იყო და რა ვიცი. მადლობა ყველას. მეგობრებო, წამიერ დუნუს ვითხოვ. რატო? უბრალოდ შეჯამება მსურს დღევანდელი გადაცემის და გისმენთ რა თქმა უნდა თქვენ. დავიწყო? დაიწყე დედოფალო. მე ძალიან გული დამწყდა იმ ულამაზეს გოგონაზე, რომლებიც 400 ლარზე არ გაჩერდნენ. ძალიან გული დამწყდა და ჩვენი პატარა აკაკიზე, გავგიჟდი გადავირიე. ოქრო ბიჭი, ოქროს ბიჭი. მე დავიწყე ტრადიციულ მადლობა ყველა გამოსვლას და გადავუხადო მადლობა. მათი მოსვლა ფუჭი არ ყოფილა. ძალიან ბევრისთვის, თითქმის ყველასთვის თითქმის კი არა, ყველასთვის გამოდგა წარმატებული. ზოგმა მართალია თანხა ვერ მოიგო, მაგრამ სამაგერო ჩვენი კონცერტის ბილეთებით დავასაჩუქრეთ და ველოდებით ყველას 23-ში, 24-ში და 26-ში შეგიძლიათ მოგბრძანდეთ და ისე ამოვნოთ. რა შეეხება დღევანდელ გამოსვლას, პირველ რიგში მათ მიულოცა, ვინც მოიგო და დამსახურებულად მე ვთვლი. მე ეკას დავითანხმები, რომ იმ ორ გოგონაზე ძალიან დამწყდა გული, რომლებმაც აი ესეთი რაღაცები ყოველთვის გულს აწყვეტია ჩემთვის. ასე რომ თუ კი გვექნება იმის ერთი რჩევის სახით კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ თუ კი გვექნება მუხრუჭი, დროული და თვლით რომ ეს არ არის ესეთი და უნდა გავითვალისწინოთ ის რომ მზა თანხასთან ერთად იზრდება, ანუ უნდა იზრდებოდეს სასაცილოობა ამა თუ იმ ხუმრობის ანეკდოტის თუ იზრდება ჩვენი თავშეკავებულობა. დიახ, ყველაფერი ერთად იზრდება, ამიტომ ეს გავითვალისწინოთ და მომავალში იმედია უფრო მომზადებული იმედი მაქვს ნიკოლოზ ამ რჩევებს გაითვალისწინებენ. უღრმესი მადლობა მეც ტრადიციულად თქვენ რომ ხართ ასეთი ობიექტურები, უღრმესი მადლობა თქვენ რომ მთელი დღე გაატარეთ ჩვენთან ერთად და მთელი ასეთი კარგი გადაცემა, ხოლო თქვენ გეტყვით რომ ნუ მოიწყინეთ, გათხოვთ მოწყენილ სახეებს სახში, ნუ მოიწყინეთ. ჩვენ დიდი ხნით არ გემშვიდობებით. სუსტად რამდენიმე დღით გემშვიდობებით და აქ შევხვდებით, მოიგებენ ისევ ფულებს, ისევ წაიღებენ სახში ყველაფერს. ნახვამდის.